ლევან თუთბერიძეს ახალი ფილმის გადაღებები დაიწყო დღეს. რეჟისორი ინგლისელ და ქართულ მსახიობებთან ერთად სრულმეტრაჟიან სურათზე მუშაობს. ფოლკლორი ფილმი ამპირობითი სათაურით ქართული ხალხური მუსიკისა და ორი ახალგაზრდა ერთმანეთში შეყვარებული წყვილის თავგადასავალს ასახავს. სრულმეტრაჟიანი დრამის სცენარის ავტორი მორჩილაძეა, ოპერატორი კი გიორგი შველიძე. მთავარ როლებს ფილმში მსახიობები თორნიკე, ბზიავა და ინგლისელი მსახიობი კრისტალ, ბენეტი ასრულებენ. გადასაღებ მოედანზე დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფიც მუშაობდა. ახალი კინოპროექტის დეტალებზე ლიზა ციციშვილი გიამბობთ. აი აქ უნდა გითხო რა, როგორ ახალ რა მითხარ? როგორ ახალ? აი, კარგადაა. რეჟისორი ლევან თუთბერიძე რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ გადასაღებ მოედანზე ბრუნდება. ახალ სრულმეტრაჟიან ფილმზე მუშაობა რეჟისორმა დღეს აეროპორტის ტერიტორიაზე დაიწყო. ამბავით ფილმში სწორედ მაშინ იწყება, როცა მთავარი გმირები, ქართველი ნიკა და მისი ინგლისელი მეგობარი ემი, საქართველოში მეგობრებთან ჩამოდიან. მე ვთამაშობ ბიჭს, რომლის გოგოც არის ინგლისელი და მას ჩამოყავს საქართველოში ეს გოგო, რათა წავიდნენ და ანახო და დაათვალიერონ მთა. მთაში ბევრი საინტერესო რაღაც ხდება, თავგადასავალი, განსაკუთრებით ამ გოგოს თავს, რაც ასევე გვაჩვენებს ისეთ ქართულ წარმავალ თითქოს ჩვეულებებს, რომლებიც თითქოს მთაში ცოტაღა დარჩა. მე ვთამაშობ გოგონას, რომელიც ფოტოგრაფია და საქართველოში პირველად ფოლკლორული ტრადიციების გასაცნობად ჩამოდის. ჩემი გმირი საინტერესო თავგადასავლების მომსწრე ხდება და ძალიან ბევრ ახალ რამეს სწავლობს საქართველოზე. ქართულ ფილმში პირველად ვთამაშობ და ვფიქრობ ძალიან საინტერესო როლია. სცენარი სპეციალურად ამ ფილმისთვის მორჩილაძემ დაწერა. გადაღებები ლევან თუთბერიძემ პროდიუსერებთან და ეროვნულ კინოცენტრთან ერთად დაიწყო. დრამა ახალგაზრდა წყვილის მთიან რეგიონში მოგზაურობას ასახავს. ინგლისელი ფოტოგრაფი ქალი ჩადის საქართველოს მთიან რაიონში და იქ ხდება კონფლიქტი, ასე ვთქვათ, ევროპულ აზროვნებასა და მითოლოგიას შორის. და ზოგადად სათავგადასავლო ძალიან საინტერესო ამბები ელის მაყურებელს. ჩვენთვის ყოველთვის საინტერესო იყო, როდესაც რაღაც ახალ გარემოში აღმოჩნდებოდნენ ადამიანები, მათის უჩვეულო გარემოში, და ძალიან საინტერესოა თვითონ როგორ იქცეოდნენ ამ გარემოში ადამიანები, როგორ მოქმედებდნენ ისინი გარემოზე და გარემო მათზე. და ეს საინტერესოა ძალიან ჩვენთვის და ამ ფილმში ზუსტად ამაზეა საუბარი. ფილმი პირობითი სათაურით ფოლკლორი მთის ცხოვრების წესებს, ტრადიციებს და ხალხური სიმღერის ისტორიასაც ეხმიანება. ახალგაზრდა წყვილი ფოლკლორული მუსიკის ტრადიციების გასაცნობად 8 დღის მანძილზე მოგზაურობას არწყვეტს. დრამატული ეპიზოდებით სავსე ფილმის დანარჩენი დეტალები გადამღებმა ჯგუფმა საიდუმლოდ დატოვა. თუმცა ცნობილია, რომ ახალი სრულმეტრაჟიანი ფილმის გადაღებები თბილისში კიდევ 2 დღე გაგრძელდება, შემდეგ კი ხადას ხეობაში გადაინაცვლებს. გადაღებები სექტემბერში უნდა დასრულდეს.